Ახლა ძალიან აქტუალური თემით უნდა განვაგრძოთ. Ეს გახლავთ აკნე. Თემა, რომელიც შუა დღეში არაერთხელ გვისაუბრია ამ ყველაფერზე. Საიდან იწყება, როგორ ჩნდება, როგორი აკნეს მოვლის მეთოდები. Სალომე პატარაია, PSP-ს მარკეტინგის მენეჯერი და ნინო სანოძე, დერმატოვენეროლოგის საუბრებენ ამ ყველაფერზე. Გამარჯობა. Გამარჯობა. Ქალბატონ, მოდი დავიწყოთ, მიზეზები ჩამოთვალოთ, იმიტომ რომ მუდმივ აქტუალობას არ კარგავს ამ თემა, ჩემს გარშემოც ძალიან ბევრს საწუხებს, მეც შევუწუხები ვარ და კიდევ ერთხელ მივცეთ მაყურებელს რჩევები. Საიდან იწყება აკნე? Პირველ რიგში მოგესალმებით და დავიწყოთ იქედან, რომ აკნე ეს არის ჩვეულებრივი ფერის მჭამელა. Ხშირ შემთხვევაში მას მოზარდების დაავადებასაც უწოდებენ ხოლმე, რადგანაც ყველაზე ხშირად სწორედ თინეიჯერობის ასაკში ვლინდება და პირველი რაც ჩვენ უნდა გვახსოვდეს, უნდა დავანგრიოთ ის მითები, რაც არის ხოლმე, რომ ეს ძალიან გავრცელებული ხალხში, რომ ეს არის რაღაცა ინფექცია და დადიან მერე ინფექციონისტებთან. Პირველი, რაზედაც მინდა რომ ყურადღება გავამახვილო, არის ის, რომ ეს არის ცხიმოვანი ჯირკვლების ფუნქციის დარღვევით მიმდინარე დაავადება, რომელიც ყველაზე ხშირ შემთხვევაში პროვოცირდება მაშინ, როდესაც არის ან სქესობრივი მომწიფების პერიოდი, ან თუნდაც სქესობრივი სასქესო ჰორმონების დარღვევით მიმდინარე დაავადება. ეს შეიძლება შეგვხვდეს სხვა ასაკშიც, ანუ არა გარდატეხის ასაკში და არა დაუშვათ მოზარდობის ასაკში, შეიძლება მოზრდილ ასაკში ძალიან ხშირად შეგვხვდეს. Და კიდევ ერთი მითი, რომ აკნე არ რჩება, ანუ განკურნებადი არ არის. ეს მითიც უნდა დაიმსხვრეს და ითქვას, რომ ის აუცილებლად მორჩენადია. Უბრალოდ ბევრი დრო ჭირდება. დიდი დრო ჭირდება და მოვლის სწორი მეთოდი და სწორი საშუალებები. Სწორედ ეს ვიარძე ვისაუბრებთ დღეს ფრანგულ ბრენდზე, რომლის პროდუქტის შეძენაც შესაძლებელია PSP-ში, თუმცა სანამ უკვე მოვლის პროდუქტებზე გადავალთ, გვითხარით მიზეზები რა იწვევს და რამ რამდენად მნიშვნელოვანია აი ეს ყოველდღიური რუტინა და სწორი მოვლა, ჰიგიენის წესების დაცვა იმისთვის, რომ არ შეგვაწუხოს აკნე? Როგორც აღნიშნე, ანუ ხშირ შემთხვევაში აკნე პროვოცირდება ზუსტად აი ამ სასქესო ჰორმონების ცვლილებით, თუმცა ძალიან ხშირად გვხვდება შემთხვევა, როდესაც აკნე არ არის კავშირში არც ერთ შინაგან პრობლემასთან და ის არის გენეტიკური წინასწარ განწყობით გამოვლენილი, ხასიათდება გამოხატული ცხიმიანობით, გამონაყარით და ასე შემდეგ. ხშირ შემთხვევაში მაინც ლოკალიზდება სახის გულმკერდის და ზურგის არეში, იმიტომ რომ სწორედ ამ ადგილებში არის განლაგებული მაქსიმალურად დიდი რაოდენობით უხვა ცხიმოვანი ჯირკვლები და სწორედ აი ამის გამო არის, რომ სწორედ ეს ლოკალიზაცია აქვს ხოლმე ამ დაავადებას. Როგორია მკურნალობის მეთოდები? ეს მკურნალობის მეთოდი არის სხვადასხვანაირი, რა თქმა უნდა, და აუცილებლად უნდა განისაზღვროს, თუ რომელი ტიპის აკნე გვაქვს, ანუ მსუბუქი, საშუალო თუ მძიმე აკნე. შესაბამისად, აბსოლუტურად ყველა ეტაპზე განსხვავდება მკურნალობის მიდგომა. მოდი, აი განგვისაზღვროთ, თქვათ, როგორია ეს მსუბუქი, საშუალო და მძიმე, როგორ შევატყოთ ჩვენ, არა პროფესიონალი? რა თქმა უნდა, თვითონ გამონაყარის ინტენსივობით, ანუ რამდენად უხვია გამონაყარი, რამდენად ინტენსიურია და მსუბუქის შემთხვევაში ხშირ შემთხვევაში აი ეს ყოველდღიური რუტინა, რომელიც არის იგივე, დაბანა იქნება ეს და რაღაცა ტოპიკური საშუალებების წასმა, ხშირ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად საკმარისია ხოლმე სწორედ მსუბუქი აკნეს შემთხვევაში. ხოლო როდესაც ჩვენ გვხვდება უკვე საშუალო ან მძიმე ფორმის აკნე, ის თვალითაც მეტად გამოიხატება, რადგანაც ის გამონაყარი არის ძალიან უხვი, ესე რომ ვთქვათ, მეტად წითელი და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, როდესაც მძიმე აკნე გვაქვს, ტოვებს ნაწიბურებს, ან თუნდაც კელოიდებს, ეს ძალიან თვალში შესამჩნევია და როგორც კი შევატყობთ, რომ არის მსგავსი ტიპის პრობლემა, ძალიან დიდხანს არ უნდა ვიფიქროთ სპეციალისტამდე მისვლა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სწორად დანიშნულმა მედიკამენტმა, ანუ სისტემურმა მედიკამენტმა შესაძლოა ეს საერთოდ აალაგოს. აი სპეციალისტთან მისვლის დაგვიანება თუ არის შესაძლებელი, მსუბუქი ან საშუალო ფორმის აკნე გადაიყვანოს სწორედ მძიმე აკნეში? არა, კიდევ ერთხელ, თუ დაავადება მიმდინარეობს მსუბუქად, ამ შემთხვევაში ის მიმდინარეობს და მიმდინარეობს მსუბუქად. ერთადერთი შეიძლება დავაშავოთ, თუ კი ჩვენ ამ მსუბუქი აკნეს დროს ვატარებთ ექსპერიმენტებს თვითნებურად, ეგრეთ წოდებულად ვიჩიჩქნით ამ სახეს და ხელოვნურად ქმნით ნაწიბურებს მაშინ, როდესაც ის არ არის მიდრეკილი. კატეგორიულად აკრძალულია, როგორც ვიცი, აკნესთან უხეში მექანიკური ჩარევა არ არის რეკომენდირებული, მათ შორის უხეში მექანიკური წმენდაც კი.
Rogori, ai ra, hangzli obisari, aknes, unalobis proces, igivem, subuki, aknes, șem, tchoveși, scausi, producte, ramden, hanshi, arcens, da, vade, basta, șem, de gucos, aș o dăm țimezec, cuit. Subuki, aknes, șem, tchoveși, unda, ce-au tot, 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 ცხოვრების წესია და შესაბამისად აი ამის მიხედვით ჩვენ აი ეს სულ მუდმივად აკნე გვეყოლება მოხრჩობილ მდგომარეობაში. როგორია სწორად ჩერჩეული პროდუქცია და შემდეგ უკვე ეს ვიერზეც გითხარით სალომე ორი სიტყვა, რას უნდა შეიცავდეს ის? Eseți individualuri, iar asunda șeițavde, zogir ce-mi trebuie, zalem nișnelovani, iar o salic ili șem ce-o loba condes, zogir ce-mi trebuie, nișnelovani, iar o mizgare șeicos, ano, es o loperi zalem individualuri. Raze, da, mă gide vulic, anis tipze, acnes tipze, tu asa. Auzi, le blot, anis tipze, da, și să v-am isat, tu nu cu acnes mi dinare. Cam acnes șem trebuie, cam una are scoada scoana iria, ho, ai rogori, dar rogori șeic le bai. Mă uit cu un dermatolog, mai ești nebismerit, tipis de sahis, cam un acas, uți adapt acne, stai cu cu ișleba, rogori acne. Ara, ara, ziri te adapt acne, ar fi timi martule, bite se rog, ca tu brau, și să zlem. Ar fi scancoști surili, cam un acas. Am să vedem zahit, ce am pierdut. E să ar fi susta comedone, bie se rog, ca nu brau stil, ragața, terminologii, tau, iar și gata, nu te sari comedone, bie romel ce e zleba, e o șavi de tetri, romel zaliar și rad cu ați ohep schome. Eseți cacinia tu ramdenat intensiuri, ramdenat uhuia, da, an zalem beuri nuanse, arat cu e tweet-on individual, arat un așeir, ce este tweet-on pacient, da, ne ești atât. Calvat un salom, mă dimog, evit meti esferze, picne, pe micărțo e buli, da, vit cu irom, me pira, da, zalem mi vars esprendi, ca să cu trebuit ziscan, da, ca uit sa șuole, bebi, spart, va sortiment, imag, sau ce a care are starmut gelimare, acnestru, zalem nișnolovani, ia da, mi-e tanhmeva, calvatorinom, ziscan dacva. Acragua, cu starmut genili, da mi-u hoci titlul sapehurs. Pirul regional cu atra mea este iară, prangul dermatologiei, prindia de pe SP și darmut canilic, cu excluzie urat, holul ce-mi tânșe au tlemă, care a fost roșait din nas, este iară, s-a cu schodes, homi martul la babira, cort sau džaho hazi, mișali canismovla, ufalot schimiani canismovla, canismi martul la badama, care a fost au tlemă, mi-a stus asfroli producția și arcias, este iară cu tauzop asortiment, este iară cu perul nevasta, ce cu tlemă, ce ni rutina, ce ni asfroli producției, tauzop scot. Nace, heba, acnes has, cu acut armut canilic, înțeleg. Pe urita mea au operat producte, dar unde dau iscot, cred că unde sahis de banit. E sari, ahali producte, e sari, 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 ani jos uprometa tatenia nebuli da akcota chem zarmodgena da amsxriet akhla ratom gats megona rom kholoda kholod vashrobt da vashrobt gansaknas shemtkhoshda realurat sheizleba glicerinis shemtsveli produktits iqos aknesken midrogili ganis ai am sistemuri mkornalobis dros ai rodesat chven chota mzime formis aknes khvdebit ar aris iseti medikamentebi romelits zalyan zlierat ashrobs gans im donezero ro shesadzlebelia gaechndes nakhetkebi da, ძალიან ძლიერი სიმშრალე. Შემდეგი პროდუქტი, რომელიც შეგვიძლია სრულის მიხედვით, რა თქმა უნდა, ეს არის მიცელარული წყალი, რომელიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და ეს ცხიმიანი კანის შემთხვევაში აშორებს მაკიაჟსაც, მათ შორის წყალგამძლე მაკიაჟსაც და თან გვიწმენს კანს და გვეხმარება აკნეს სამბრძოლში და ასევე გვაქვს წარმოდგენილი ახალი პროდუქტი, რომელიც არის კონცენტრირებული დერმატოლოგიური წყალი, რომელიც ისეთივე ეფექტურია, როგორც აჰა ჰიდროქსი მჟავა, მაგრამ უფრო მეტად ტოლერანტულია და სალიცილის შემცველობით უფრო მეტად ამშვიდებს კანს და ანთების საწინააღმდეგო მოქმედებას. ამ წყალს ვიყენებთ მიცელარულის შემდეგ. Მიცელარულის შემდეგ ან პირდაპირ დასაბანი საშუალების შემდეგ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ თუ თქვათ მიცელარული წყლის გამოყენება ჩვენთვის არ არის კონკრეტული. ბატონო, რა არის შემდეგი საფეხური? Შემდეგი საფეხური ალბათ იქნება შრატი და ამ შრატზე განსაკუთრებით შეყვარებული ვარ მე თვითონაც, იმიტომ რომ აქვს სამაგი მოქმედება.
ხარება, ანუ როგორც აკნეს მკურნალობს, ასევე გვეხმარება ნაოჭების საწინააღმდეგო მოქმედებით არის და ასევე გარემოს დაბინძურებისგან იცავს ჩვენს კანს, ამიტომ სამიერჩი პროდუქტია. აი ბამბის დისკით რომ მოვიშორებთ ხოლმე საღამოს და შავია. Ასევე უნდა ვთქვათ, რომ შესაძლოა შემდეგი პროდუქტი არ იყოს, მაგრამ რუტინაში ძალიან კომფორტულად გამოსაყენებელი არის ეს პროდუქტი, რომელსაც თავისივე აპლიკატორი მოყვება. Ეს არის ამპულა კონცენტრატი შრატის მსგავსი, რძისებრი ტექსტურა აქვს, რომელიც შეიცავს 15% აზელაიკის მჟავას, რაც ანთების საწინააღმდეგო მოქმედების არის. Ეს პროდუქტი გამოირჩევა იმით, რომ 10 წლის ასაკიდან შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. Not და ნებისმიერ რუტინაში შეგვიძლია ჩავსვათ, როგორც დღის, ასევე ღამის. Ამას ვიყენებთ წერტილოვნას სულთასახელზე. ვიყენებთ, ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ყელზეც და დეკოლტეზეც. Აქვს საკმაოდ ისეთი მსუბუქი ტექსტურა, ძალიან მარტივად შეიწოვება და უკვე ამის შემდეგ კრემის გამოყენებაც თავისუფლად შეგვიძლია კანზე, ან მხოლოდ ამ საშუალების დატანა და ისე დატოვება. Და ბოლოსაფეხური. ბოლოსაფეხური, ეს გვაქვს დამატენიანებელი საშუალებები და ამ ხაზში ეს ვიარეკვთავაზობთ 4 პროდუქტს. Ეს არის პირველი ახალი პროდუქტი Active Gel-ი, რომელიც გამოირჩევა იმით, რომ კანზე დატოვებულ ნაწიბურებს ძალიან კარგად მკურნალობს და ალაგებს და ასევე გამონაყარი საწინააღმდეგო მოქმედება აქვს. Ასევე გვაქვს მატი ეფექტით დამატენიანებელი, თუ თქვათ, არ გვსიამოვნებს კანს და ეწებოვანი შეგრძნება, შეგვიძლია ეს პროდუქტი გამოვიყენოთ. Არის ასევე აკნეს სამკურნალო საშუალება, რომელიც შეიცავს მზისგან დამცავ ფილტრსაც 50+, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია იმ შემთხვევაში, თუ ვეძებთ ისეთ პროდუქტს, მაგალითად, რომელიც იქნება როგორც მზისგან დამცავი, ისე სამკურნალო საშუალება და როგორც ახსენეთ, არ უნდა დაგვავიწყდეს საკურნალო შემთხვევაში და ბოლო პროდუქტი. Და ბოლო პროდუქტი არის წარმოდგენილი ლოკალური გელი, რომელიც გამოიყენება იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად არ გვაწუხებს ძალიან ისე ხშირი გამონაყარი და პერიოდულად გვიჩნდება ხოლმე, ლოკალურად კანზე შეგვიძლია რომ დავიტანოთ იმ მიდამოებში, სადაც გამონაყარი. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს.